Dadurch kommen nicht nur meine Themen bei Mama Georgi, Mama Lazze, Cycles, Josasa, Martlos, Schäfners, da Missaget, Tanertat, im Gudeltaure, Bissaget, Risganchel, was hat es mit Hosrum, Lebitz, Business, das Samets, Armee, Osakmen, Obasetzevia. Man hat die Braude, Bulli, Deganosi, Sapatriarchos, Kirsa, Bissa, Dapati, Vischela, Husti, Sasa, Martlos, Juchilabs, Advokate, Bissin, Kitsa, Bissa, Patriarchos, Juristis, Gans, Hadebatitkos, Deganosi, Sakutar, Schipus, Schipus, Atetrip, das Sitzroe. Ukleba, Damsola, Bissin, Kitsa, Bittkolmok, Medevist, Schäfner, Organisation, Sakmen, Oba, Offizielurat, Aruz, Armee, Bieda finanzuri transakcije bi arganu horcelebi. Dazu sim Haris Ganmar da bit Mama Georgi Mama Lazes ukan nukmede ba arca udenia da es tankamas im projekte bistu ischirte podar omlis shesagbas informire buliko tavat shorina tetruashulis da randeni mesasuli robiri. Ხელშეკრულების პროექტი, რაზეც იყო საუბარი და რაზეც ბატონი ედიშერ ქარჩავა საუბრობდა, ჩვეულებრივი სამართლით, საერო სამართლით ეს რა თქმა უნდა არ არის დანაშაული, მაგრამ ის აპელირებდა, რომ კანონიკური სამართლითო მღვდელს არ აქვს უფლებაო ეწეოდეს სამეწარმეო საქმიანობას. აი ამაზე მამა გიორგის კომენტარი იყო შემდეგი, რომ ჯერ ერთი ის არ ეწეოდა სამეწარმეო საქმიანობას და ეს ეხებოდა ქველმოქმედებას, თუ კანონიკური სამართლით ეს არისო პრობლემაო, ანუ როგორც ამბობს მამა გიორგი, შეიქმნა საეკლესიო სასამართლო, ანუ როგორც ის ამბობს, ეს შესაძლებელია საეკლესიო სამართლით და განიხილონ როგორც შემი საკითხი, ასევე იმ მღვდელმთავრების საკითხი, რომლებიც ბიზნეს საქმიანობებს ეწევიან, სამეწარმეო საქმიანობებს ეწევიან, ბოლომდე არა გადაწყვეტილება მიღებული თვითონ დაესწრება თუ არა პროცესებს, თუმცა კატეგორიულად ითხოვს, რომ მისი უფლებები წარმოვადგინოთ ჩვენ მისმა ადვოკატებმა, ვინც წინა პროცესებში მონაწილეობდით.